Բատոնեբոտ դա քալ բատոնեբոտ ռեշ չվենտան լեգենդարուլի խալխի աստ ումրատ բատոնեբոտ դա քալ բատոնեբոտ միսի ուդի դեպուլ է սոբա մեզ է ացխադեպ խոլմ է ամսահոցար խալխս կսավորել է բի չվեն սետերջի Հողորաբրձան դեպիտք է թիլո խոլխո Kai Haret Quena, Kai Haret Quena, Chentan Mobzandida, Romo Isalet, Mbe, Jereset, Zalendi di Pate is Semit, Zalendi di Mokers, Alevit Mogesalmebit, Da, get with him as Rom, Zalen Mutrona diet, Quenisim Rebi, Chentan. Sakmout Didi Energia Modist, Quenisim Rebi, and Da, Ayes Quella Peri, Zelda, Quenganda, Ziati Mogmarta, Hosheleba. Хода, Сайдан дайцхо ეს ყველაფერი. Ай Сайдан შეიქმნა ქსოვრელები და ну პირველი ქსოვრელები რო თქვენ იქნებოდით, ახლა რა თქმა უნდა მაგას ლაპარაკი, ხო? Да ай ეს ისტორია მომიყევი. Ара, პირველი ქსოვრელები იყო ბატონი გრიშა ქსოვრელი. ის არის. პირველი გრიშამ დაიწყო ეს ანსამბლი გააკეთა 58 წელში, 59-ში, 60-იან წლები არის ეს და იქიდან იყო ანსამბლი სოინარი. Soinari იყო ანსამბლი, რომელიც შემადგენლობა იყო ამირან ძიძიგური, ვლადიმერ არჩვაძე, მიხეილ ბებერაშვილი და ბატონი გრიშა ხელმძღვანელი. ძალიან კარგი. მოდიოდნენ იქან, მოვიდნენ ის თავიანთ სათქმელი თქვეს, ქალაქს მოეფერნენ და ეს დუდუკები ამორსიეს და დუდუკები შეინარჩუნეს. მედია ძიძიგური იყო მათთან ღეროდა და იქიდან მოვიდა ქსოვრელები. მე ბატონი გრიშა რო გარდაიცვალა 95 წელს ჩვენ ერთად ვიყავით გრიშა ქსოვრელი, მე ზაური და ეს ბიჭები და რო გარდაიცვალა ბატონი გრიშა, ჩვენ არ დავშალეთ ანსამბლი და შევიკრიბეთ ბიჭები, შევქენით ანსამბლის სოინარი, მაგრამ რო გამოველით კონცერტზე სპოცახლეში, ხალხმა შეგვარქო ქსოვრელები. ხა, ქსოვრელები ანსამბლი მოინათლა და აი ესე გვეძახიან სულ. ეს რომელი წელი იყო? 1995 წლიდან ფაქტურად თქვენი შემადგენლობით ანსამბლი მოქმედებს. ძალიან კარგი, სხვადასხვა ყველაზე ესეთი ცნობადი სიმღერა, შეიძლება ითქვას, აი ესეთი ვარსკვლავური სიმღერა თქვენი არის, ქსოვრელები მღერიან. კი, რა თქმა უნდა. ვის ეკუთვნის ეს სიმღერა? ეს სიმღერა მორის ფოცხიშვილი და ვაჟა აზარაშვილი, ტექსტი მორის ფოცხიშვილი და ვაჟა აზარაშვილი, მუსიკა, რომელმაც ძია ვაჟასი დიდი საფუძველი ჩაუყარა ამ ჩვენ ქსოვრელების. ბატონი ვაჟა მაგარი ადამიანია და მაგარი კაცი, დღესდღობითაც მოვაწეობს და გვიწერამ სიმღერებს და ესე მოდივართ მურად. გაიხარეთ, რა ჯობია ამ ყველაფერს, მაგრამ ყველაზე დიდი ბედნიერება ის, რომ ნუ თქვენ შემდეგ თაობასაც გადააულოცეთ ეს ყველაფერი. მე ვიცნობ ჩემს ძმას, საოცარ კაცს, თქვენ ვაჟზე მაქვს საუბარი, ძიელდარ, რომელიც პირნათლად ასრულებს მამის სისხლში არსებულ აი დიდ სიყვარულს, რასაც ქსოვრელების სიყვარული ქვია. ეხა სათითაოდ ჩამომითვალე აი ეს ლომკაცები, რომლებიც ჩვენთან ერთად არიან, აი ეს ხალხი, რომლებიც მართლა მთელი აგერ 95 წლიდან შენთან ერთად არიან, ძია ებლო. გრიგორი რუსი პოჟეტა. ბატონო, ეხლა გეტყვით, ჩვენი მომღერალი მედოლე ვანო ტატიაშვილი. რა ხმა ზიავანოს? იხარე და იბედნიერე ზიავანო. ჩვენი თავადი ზაურწერეთელი. ბატონი ზავი. ეს ანსამში ერთი ბაბუა ყავ. აა, თქვენა ბაბუები არა ხართ? მერჩმა დავგიფარე, ჩვენ პაპები. კარგი იყო. წელს აღარაფერი აღარ ასწქო რა. რობიზო გიგაური. ზია რობიზონი. იხარე, იბედნიერე. ჭეშმარიტი ქალაქელი კაცი. ჩვენი არჩილ ალავერდაშვილი, ჩვენი დიდი შემსრულებელი აკორდეონი. ძიარჩილი და ბატონებო და ქალბატონებო, ელდარ შოშიტაშვილი. დაიხარეთ. აი ეს მართლა დიდი სიამოვნებაა თქვენი მოსმენა, თქვენთან ერთად ყოფნა, სხვადასხვა აი ჩვენი მაყურებელი ვინც გვიყურებს და ვინც გვისმენს, მათ მინდა უთხრა, რომ მთელი ერთი 20 წუთის განმავლობაში, რაც მე ამ ბატონებთან ერთად ვიყავი, ისეთი ისტორიები მოვისმინე. თურმე აქ ვეფხვი და მოყმესთან
საერთო არაფერი არ ყოფილა 162 წელს დაარბოდნენ თურმე ბატონები აი დიღომში ლომები ვინც იყვნენ მეხილეები ვინც იყვნენ ხილს პარავდნენ მაიკები და ასე შემდეგ და ეგ საქმე გასახსნელი ხილი და ატამი დრამი არ იყვარსაც საჩო მაგულაშვარ დავადებდი და გაზრდი აჰა ჩვენ ამუბანში ქუჩა იყო მაშინ რა რიში ხიდის ქუჩა ახლოს ახლოს მიკროფონთან კოლხიდის ქუჩა იყო მაშინ დიახ მერე დაერქვა გაგარინის ქუჩა. მე კოლხიდის ქუჩა იყო და მერე დაერქვა 16 ნომერში ვცხოვრობ. აი აქ ახლა, აი აქ ახლა ჩვენ სადაც ვართ 62 წელს საერთო არაფერი არის. აქ საერთო არაფერი არის 64 წელში დაიწყეს ის ახლა რო არის. ვისი ვისაში არო არის. ის შენობა. დავლა მყარზე ჩავდოდით, ბანაობდით და შუქნიშანი რო. როგორი გზა იყო? დაკლაკნული გზა იყო და გოთოს ქუჩით ადიოდა 53 ნომერი ავტობუსი გპ-სთან უხვევდა. მანქანა რამდენი დადიოდა მაგ დროს თბილისში? პაპე და ძველი მოსკუჩები დადიოდნენ. ა მაქსიმუმ ერთი 200 მანქანა იქნებოდა თბილისში. რა, თავის მხრივ და ტკვრის წყალი გვაქვს დალეული, მაშინ დიღმის მასივი არ არსებობს. ახლა შემდგარ ტკვრის წყალის დალევა. ახლა მე მყარზე ბანაობდით და მან დავიზარდე. ახლა დღეს სადღა არის? მოდიოდი და ჩვენ სოფე დიღმის там сипара випаравдит сасофлос წინ იყო ამათი მეურნეობა საცდელი იქიდა ხილს მე რო გამოვიპარებოდი ჩავდე ყვაშტი იქ და მარილა თობს გვესროდნე ხო რა მაგარია აი ესეთი ისტორიები იყო ჩვენთან ბატონებოდა ქალბატონებო როგორც თბილისში ესეთი ისტორიები ხდებოდა ახლა კი სიმღერის პრემიერა ბატონ ელდარ მე ესე მოგმართავ ძია ელდარ იმიტომ რომ თქვენი ვაჟი ჩემი თანამედროვეა და პაპებად ხართ ბაბუებადაც ხართ ბატონო ჩემო არა ეს უკვე პაპა გახდა უკვე პაპა ხო და მე ძიებით მოგმართავთ თუ დამრთავთ ნებას. რა თქმა უნდა, დასავლეთში ბაბუა ვენაცვალი იმას უყველას ვინც არის, მაგრამ. ნო. აი, ქალაქი მაიც. სიმღერა, რომელიც უნდა დავაპრემიეროთ. კი. თქვენი შესრულებით და ეს საოცარი სიმღერა, რომელსაც ქალბატონებს უძღვნით, ქვია შავთვალება. შავთვალება ეს არის ქალბატონ ირინა ტოჩილაშვილი. რომელმაც სიტყვები და მუსიკა თავისია და ეხლავი გვისმენს ყვარელიდან გვისმენს ო ქალბატონ ირინას ჩემი ქალბატონ ირინას დიდი მადლობა სიმღერის თვით და უამრავ სიმღერების შემსრულებელი აი ეს ტაში ქალბატონ ირინას სიმღერის და ტექსტის ავტორი ქალბატონ ირინაა რა თქმა უნდა არანჟირება ზაზა გოჩიტაშვილი. ჩემი ოქროს კაცი, ფანტასტიკური ადამიანი ზაზა გოჩიტაშვილი. ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ქეცვი ხრი თქვენი ჭაღარის წინაშე, ქეცვი ხრი თქვენი მარჯვენის წინაშე, თქვენი შემოხედვის წინაშე, თქვენი პროფესიონალიზმის წინაშე და ამ ხნის ხალხი რომ აი ასე მოკაზმულები და აი ასე პროფესიონალიზმით შემკობილნი რო ჩემთან მობრძანდით, ასეთ მცირე ოდენ კაცთან ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მართლა ქეცვი ხრი თქვენს წინაშე და მე დღეს ბედნიერი კაცი ვარო ასეთი უფროსი ხალხი ხარს მიმაგრებენ და ზურგს მიმაგრებენ რაც ყველაზე მთავარია ყოველთვის ვამბობ მე მთელი ჩემი საძმაკაცო ვინც ამყოფს ჩემზე უფროსი ხალხი არიან რა აბსოლუტურად ყველანი და ამიტომ ვირჩევ იმ ხალხს რომლებიც რომლისგანაც შეიძლება რაღაცის სწავლა აი ხა მე იმ დღეს რო სადღაცეთ საათს უკან რო გისმენდით ხო აი თვითოულ რაღაცა პატარ-პატარა ნაკვესებს გყარავდით სიტყვიდან, ფრაზიდან, მზერიდან, ხო და ნუ არ ვიცი, რა ვიცი. მადლობა, ყველაფრისთვის მადლობა და ქეცვი ხრი თქვენს წინაშე. ერთმა დაგვლოს.